მშვიდობისა, მეგობრებო. ყველას კარგი განწყობა, ბედნიერება და სიხარული. აი ეს ახლა ჩემი სამარჯიშო ადგილია. ახლა ცოტა გავხურდი. თქვენ იცით მე როგორ მიყვარს ვარჯიშები. გამომდინარე რომ ხელს უწყობ ჩემთან და კომპლექსები მაქვს. ახლა პრესი დამამთავრებ და ეს კუნთების გაჭიმვა, თელი თოკები, თელი პრინციპი. მეგობრებო, მომივიდა იაღლიში. ესე იგი, სანამ დავწებოდი, ვამზადებდი მორიგი ვიდეო სიუჟეტი მქონდა გადაღებული და ვამონტაჟებდი და მე ძველი მე შლიხორმე და მომივიდა ასეთი ლაფსუსი. თუ გახსოვთ თქვენ ჩემი მაყურებლები, ადრეც მქონდა ასეთი შემთხვევა და აბა უნდა მოსვლო და სამი ვიდეო გადაღებული ვიდეო რომელიც მიმაჩნდა რომ ძალიან კარგი იყო წამეშა. ადავირი როგორია? რაღაც ნაშრომი, რაღაცა ჯერ რაღაცას რომ დაკარხავ, როგორ მოგხვედეთ და მითუმეტეს ეს ნაშრომი რომელიც რაღაც გული იყო ჩადებული, ემოცია იყო ჩადებული და გადავირია კინაღა, მაგრამ მე სულ იმას ხადაგებ რომ არ უნდა ფრთები დაყარო, ის არ უნდა დაყარო, ეს არ უნდა დაყარო და უნდა იყო ყოველთვის მებრძოლი და ჩემთან ეუბნები კაცო, შენ თუ ამას ლაპარაკო, მას რაღაც ეუბნები და ერთობლივად აი გადავლახე საკითხი და აი როგორ გადავლახე ამას უკვე გაგიზიარებ და ისევ და ისევ ჩვენი ახიდან გამომდინარე ჩვენ არავის არ ვეშვებით და ყოველთვის დაბრუნების მიმართ ვართ მებრძოლები. როგორ გადალახავთ, რა გადასული დიდია და მეც ახლა სიცხვილი იქნებოდა და არ იქნებოდა მართალი რომ ეს არ გადაგველახა და აი ამ პროცესში ვართ ახლა. იმ უარყოფითი ემოციის და რაღაც მიღებული შთაბეჭდილების გამო და დაკარგული გამო ვარ უნდა გადავყვეთ ამას და უნდა გადავლახოთ. თუმცა აი ზოგჯერ გაგეგია თქო აი წელები ან შემოქმედი ხალხი რაღაცას რომ დაწერნენ ხოლმე და მერე გადახიადნენ და მერე ისევ და მერე გულიშორებდნენ როგორ იტანდნენ ამას. რომელი დიდი შემოქმედი მე ვარ, მაგრამ მაინც რაღაცა შენსაც რომ დაკარხავ ძალიან მოქმედებს. ერთი ცნობილი ფაქტია რომ მოგეხსენა დოსტოევსკი როგორი დიდი ხელი უზარმაზარი მწერალია და მას ქონია რაღაცა ძალიან მაგარი ნაწარმოები, ამას მეუღლე იხსენებს, მესამე მეუღლე, დიდი სკელკა, დიდი წიგნი, რაღაც კარამაზოვის ტიპის წიგნი და ის ხელნაწერები დოსტოევსკის დაეკარგა. წარმოიდგინეთ ახლა რამხელა დარტყმა ექნებოდა ის მაგისთვის და მითუმეტეს წიგს ახლა თვეები ხოთ მიაყოლა, თვეების დაწერას ან რაღაც დრო ხო დახარჯა და ის რაღაცნაირი გადასატანი იქნებოდა და მე რაღაც 20-წუთიანი და 30-წუთიანი ვიდეოს ვერ ვინელებ. თუმცა ცხოვრება გრძელდება და მაგის გულითვის ახლა გوار გადავყრები. მითუმეტეს პრეტენზია გვაქვს რომ მებრძოლები ვართ და გვინდა გადავლახოთ ეს ყველაფერი. Ну, რას იზავთ? ეს ფურცელი უკვე უნდა გადავშალოთ და დავიწყოთ ამ ნაკლის აღმოფრა. ეხლა დილა, დილის 6 საათია, კანზაში შტატში ვარ. მაგარი სიცხე იყო. და დილით ხა ისე სასიამოვნოა და გადავწყვიტე რომ კი ამ მქონდა შინაგანად ვარ გინდა და რაღაც ვარდები, აი ესეთი შეგრძნება მქონდა, მაგრამ არა, მე ვუთხარი ჩემთან, არა გამორიცხულია. მოდი ხა მე ვივარჯიშებ. კარგად ფორმაში მოვარ და აი ეს პროცესი, ამ პროცესში ჩავთე ეს ვიდეო ჩვენი და აი ამ პროცესში ვარ. ეხლა
ვიფიქრე, როგორ გამეკეთებინა, აღვიდგინე ის, რაც მოხდა. ფაქტია, სამი ვიდეო და სამ ვიდეოს ორ ვიდეოში გავაერთიანე. უბრალოდ ვთქვი, რომ კარგი ვიდეო გამოვიდა თავისებური. ახლა როგორ არის, როცა რაღაცას ყვები, ყვები და რო ვერ ხედავ, შეიძლება რაღაც იმაში გაატარონ, ხო? რაღაც ეს იგონებს, იტყვება, ეს სიმართლე არ არის, მაგრამ ვიდეოს რო იღებ და უკვე ფაქტებს რო აჩვენებ, უკვე მაშინ, ასე ვთქვათ, ეჭვის მატარებლები ვერაფერს ვერ გიდებენ, იმიტომ ვიდეოთია გადაღებული. Ну, რას იზამ, მე შევეცდები მოხწერვის პროცესი, რაც მოხდა და შეძლები და გვარად. თუმცა საინტერესო რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ დაუჯერებელი რაღაცა მოხდა და აი თამიდერობით მიყვები ამას მე ყველაფერს, რა მოხდა და ვიდეოც რო გადავიღე, ეს რომელი ვიდეოა, იცით მეგობრებო? აი სამ ნაწილად ქონდა დაბკოლებები და ეს რა ხდება, როგორ გავაკეთო და მესამე ნაწილს დავარკვი დაბკოლებები და ეს რა მოხდა და კითხვი თქონდა, ეს ასე უნდა დამედო ეს ვიდეო და ну, შევესწები ეს ყველაფერი. აღწერო სიტყვებით. ცენეთ წინა ორ ვიდეოში იყო ასე სიტუაცია, რომ ჰაერმა დაიწყო გამოშვება. გავსოთ ტრაილერიდან და მე ასეთი დილემის წინაშე დავდექი, რომ მოდი ტვირც ავიღებ და რამენაირად ხელოსანთან მივარ. მაგრამ მიჩიგანის სტადიონის უკიდურეს ჩილეოში ვიყავი და იმ უახლოესი სარემონტო საშუალება იყო 100 მილში. აქედან გამომდინარე, იქ ვიდეოში აღწედი, რომ ცენტრალური გზით კი არ მივდიოდი, მივდიოდი სოფლის გზით, იმიტომ რომ იმდენად დიდი ხმა ქონდა, ჰაერი გამოდიოდა, რომ ვარიანტი არა მაგ შემთხვევაში, ნუ ვესტეიშენი ხო ვერ გაივლიდი, აუცილებლად დაგაჯარი მე და ინსპექტორი და ან თუ ქუჩაში პოლიციელი ან ვიღაცა წესრიგის, ნუ ვინც აწესრიგებს, ნუ პოლიციელები რო შეემჩნიათ ეს ხმაური, აუცილებლად გამაჩერებდნენ დამაჯარი მე. აქედან გამომდინარე, მიჩიგანის სოფლებში დავდიოდი, ისეთი საინტერესო პლეის სოფლური ისინი სახლები რო შორშორს არის და აი თავისებური შტატია ხო ჩრდილოეთი და მეორე კაი საინტერესო რაღაცა იყო, მაგრამ არ გამოვიდა. ხოლო ამასობაში მივედი, რაღაც სახელოსნო იყო, აი როგორც ეს კინოებში როა ხომ ძველი რაღაცა 2-3 ბოქსი იყო დიდი და ეს ესეთი ამერიკელები სუფთა რედ ჰეკერს რო ეძახიან, აი ესეთი ტიპები გაიჩიტნენ და სტამბეს დავიყო და იყო ის, რომ საუბრები იყო ძალიან ბევრი, რომელსაც ჩვენ აი გადაღების დროს ყოველთვის რო გვარიდებენ ამერიკელები და მეც გადაღების დროს ვერიდები ხოლმე, ეს აღარ იყო და ისეთი კაი იყო საინტერესო და აი მაგაზე გული დამწა. Ну, არაუშავ, თანაჩეს ახლა მე შეძლები და გვარად მოგიყვებით. ვიდა ხელოსანი, ეხა ხმა ხო ისმოდა. აქედან და აქედან შეძრა პიტაბი, ოიც ბუჩუჭიანები არიან, შეძრა პიტაბი. მაგ პროცესთან ასე ჩამოწვა, ჩაწვა და უყურებს და მოკიდა ამას ხელი. აი ეს არის ადუშკა. ადუშკა, ну ალიში. ანუ მოკიდა ხელი, მე კი არაფერი გაუკეთებია, მეც იქიდან უყურებდი რა. უყურა. და ასე ვერ გამოძრო, ასე ახლა როგორც მოძრები. გამოდისო ჰაერიო და მეოთხარი გააკეთებ მეთქი? ხოლა ასე შემოხედა. არა, მეოთხარი მეთქი ნაწილი გააკეთე მეთქი, რომ გააკეთო მეთქი და ასე ცინიკურად შემოხედა. Ну, რას მაწყენისა? რას მაგადრებ აბა, რა ვარო მე ახლა? ხოდა მე მითხრა, რომ ახლა ორი მანქანა მყავსო. ხოდა ერთ საათში მოუდებიო და მე დამელოდიო ახაო და ერე გავაკეთებ. რა უნდა მეკითხა, ზაგ ამიხარ და იქიდან წამსვლელი მე მაინც არ ვიყავი, იმიტომ რომ იმ ხელაბუ სამნა წამსვლელი ვიყავი.
ნახე კაცი რომელიც დათანხმდა ამას ანდა სხვა არჩევანიც არ გუნდა ეხა ფეში საბინა მეულა გავედი გვერდზე ცოტა იქი დავდექი ამასობაში იქ დავიწყე როგორც ვიცით ხოლმე ხო იცი მოგზის სიარული იმ შოპის ამ შენობის რაღაცა და ესე ტიპაჟები იყვნენ რა ამერიკელი ახალგაზრდა ბიჭები ყავდა ასე დასრულები და ეს უფრო ამერიკული სიტუაცია იყო გავიდა დრო ახალგაზრდა ბიჭებსაც გამოველაპარაკე და აი როგორი ტიპაჟები იყვნენ გავხსოთ მე რომ მიჩიგანში მანქანა გამიფრჟე და 23 წლის ბიჭი რომ მოვიდა მანქანა ესეთი ცოცხალი ტიპები იყო და რაღაცა აი სიტუაცია შეიქმნა გავიდა გარკვეული დრო რაღაც ერთი 41 საათი და ეს ბიჭი მოვიდა მე მანქანაში ჩავჭიქე მოვიდა ტრიალ ეს ხო მიმაყენებინა ეს ტრაილერი და გავიდა მოვიდა და უკან დაბრუნდა მე უნდა რა პრობლემა გაქვს მე ვთქვი როგორ აი ნახე ჰაერი გამოდის მეთქი და შეძვერი მეთქი რა და მე შეძვერი მაგრამ ვერაფერს ვერ პოულობ მეთქი როგორ აბა მე დავქოქე მან გამოვთე ხო და არა ფაც არაფერს მაგ არის ვაკავ ეს როგორ არ არის გასო დადი მეთქი იმას დაუძახი იმ თქვენ უფროს მეთქი ვინც იყო აქ იყო მეთქი და ის მოვიდა ისიც და აკავ ზივართ ახლა ახლა როგორ ჩაცუცკული ვარ ორი ბიჭია აქიდან ჩაცუცკული და უყურებენ რა აი ესე იგი საუბრობთ აი აქიდან გამოდიოდა ისა რა აი არაფერი ხმა არის ვა მეთქი ეს როგორ გასო და ეს მეუნება ახლა ეს ბიჭია მოწმა მე რა გავაკეთო არაფერი არ არის უთა მეთქე შეხო იყავი გასო ხო რაღაცა მოკიდე აქ ხელი და არა მე რა მოკიდეო ხელი ასე შემეხეო და მეტი არაფერი არ მიქნიაო რა მეთქე დარწმუნებული ხარ მეთქე ისე გაბრანდა რა შენ და პატარა ბავშვი ხوار გუნივარო კაცო ამხელა კაცი ვარ და გეუნებიო და მეთქე როგორ ხმაღო ისმოდა ნუ გამოვედით მერე გარეთ გარეთ რა თქვა ამ იქიდან გამოვედით გამოვედით რა შეიძლება ისე ზახი გამოძვერით. ყარა ისევ შევძვრები ისე თვამი და ხო. ხო და ისა. გამოძვერით და მეუნები ახლა ამას რო. მაგრამ ეს ასი დავდი მეთქი და არაფერი წავიდოდიო. ბიჭო, მეუნები ხო ნახე ეს, ხო მოდიოდა ჰაერი იქი და რატო ვერ პოულობდო? რა ვიცი, არ არისო და ეხა ტყუილო უბრალოდ ხوار დავშლიო. მერე წამოდე, წამოდიო, წამოდიო და აი ეს ვიდეო ქონდა გადაღებული რა ესე გაურკვევლობა რო იყო ჩემსა და ამ ხელოსან შორის და მიმიყვანა საწყობი ქონდა რა ხო და პადუშკა ანუ ბალიშები მთელი აი ეს მთელი ისე დიდი რაოდენობის ქონდა და ზოგი იყო დაშლილი ხო და ეს რო დაშალა დაშლილი იქ მაჩვენა რომ იქო ჰაერიო ედებაო პლასმასიო იქო გამოიწიაო და სიცხე მომანო შეიძლება გაათანაბრაო რა და ამიტომ მე ვერაფერს ვერ გეტყვიო. ამჟამადო ეხა შენ ის სადაც არისო, იქო ჰაერი არ გამოდისო და მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ხო და მეუნები ეხლა მეთქი. გავკნა წავიდე მეთქი და გამიბრაზ და რამდენი უნდა გითხრაო კაცო წავი. მეთქი. მეთქი. ვაიმე, რა გავაკეთო ეხლა ამ ხელა ხმა თუნდა. მთელი ღამე ამ ხმაში ვიარე, მე შინო და არ გავჩერებული ყავი. და საერთოდ როგორ არის ეს ესეც აწეულია ახლა აი უყურეთ გამოდის ფრანგები და ეს თქვათ ეს მანძილი საბურავსა და ამას შორის მცირდება და ეს აწეულია ახლა როგორც ახლა არის ასე იყო აწეული ნუ და ამ ხელოსანს ხელოსანი მე მიყურებს ეს ბიჭებიც მე მიყურებენ ხა ვფიქრობ რა გავაკეთო არაფერიო წადიო იარეო და გოჟევ აი ეს ის არის რო არისო ამას დააკვირდიო თუ ჩაიწევაო მაშინ უნდა მიხვალო და იმ შეამოწმებო და ამის შემდეგ ეხლა ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა რომ თითქოს გაკეთდა და დრო არ დამჭირდა ამის ისა მაგრამ მიკვირდა კიდე რა იყო აი ქონიათ ასე შემთხვევა ეხლა მე ალბათ რო ყვები ალბათ აი ადამიანებს არ ჯერათ მაგრამ აი ვიდეოთი რო გადავიღებდი ის უკვე ფაქტები მექნებოდა. ნუ წამოვედი ხა გამიხარდა თავისთავად, მაგრამ ანუ ჭვებში ვარ კაცო, სუ უყურებ, მაგრამ არიწევა ხოლმე. მე რე იმის შემდეგ წავედი. ხო, მიუხედავად იმისა, რომ 3-4 საათი დავაგვიანე, ასე ვთქვათ.
იქ სადაც უნდა მივსვი მიმეტანა ტვირთი თუ მე 4 საათზე იკეტებია მე მივედი 5-ის ნახევარზე თავიდან რაღაცნაირად კატეგორიული ვარ მითხრა ხვალ მოდიო მაგრამ მე რაღაცნაირად შევხედე ну да кай кай ра хану жандабасо გამოტვირთოდო და გამიმართა გამიხარდა აი სიტყვა იღბალი პირველად რაღაცა იღბალი ფეხბედნიერი აი მანდ მომივიდა თავში და იმიტომ უკვე 5 საათზე რო გამოტვირთეს მე უკვე საშუალება მქონდა წავსულიყავი წნარა და დილით უკვე სხვა ტვირთი ამეყო და გამეგზელებინა მუშაობა ეს ხო ყველაფერი დროსთან არის დაკავშირებული და ძალიან დადებითა დავიმუხტე და საერთო ჯამში რა გამოვიდა რომ აი ხო ამ ხელა დაბკოლებები მქონდა მაგრამ არსად ყველა ტვირთის მიტანა მოტანა თავის დროზე მოახერხე და გრაფიკიდან არავარდ ამოვარდნილი რა და ამას განვიხილავ ამ თემას და მაშინ ხო ამ მანქანას უსახელოს ვეძახდი და უსახელოზე ფიქრობდი რომ რაღაც უსახელო კი არა რაღაც ისბილიანი ჩანს კი არის ასაკოვანი და რაღაცა და მაგ თემას ვაგდებ რა ინტრიგას ვაგდებ მეორე დღისთვის ვამზადებ რა ამ მანქანის სახელის თაობაზე. Ну, დღესაც არ ვიტყვი, ხა ამ ვიდეოშიც არ ვიტყვი და ხვალინდელ ვიდეოში ვიტყვი, რა სახელი დაერქმევ ამ ჩვენ უსახელო მეგობარს. იმიტომ რომ იმის შემდეგ მე კიდო სხვა ვიდეო მქონდა ჩაწერილი და აი ამ ვიდეოს აღდგენას მოახერხებ, ხა აი ზო დავიძრებით მოძრაობას და ისე და ისე იმას უბრუნდები, რომ მეთქი, მაინც რა მოხდა, რა იყო ესა? შემდეგ უკვე 4 დღეა მუშაობ და არანაირი პრობლემა არ არის ამ ჰერის გაშვების მიმართ. კარგი, ახლა ცოტა წავისაუზმებთ და გავაგრძელებთ გზას. ადამიანებთან იმას მინდა ხოლმე და აგერ ვარიანტი ჩავარდა. How doing? Is this Azerbaijan? I doing. How old is? 8. 8? Your friend, your co-driver? No, I'm driver. No, no, he's your co-driver. Yeah. Boss, that's boss. Ah, he's boss, yeah. Olia, Carbatoni Role. Ah, kidad is moti davis avitara. Nu mindam kholme khartan laparaki, khartan na khartan zainteresoe ma ekhai mindoda saubari, ma ver gavbede ra, imtoro ვიდეო კამერას რო ნახულობენ ცოტა უხერხული სიტუაცია იქნება ხოლმე რა. ალბათ ამ პრობლემასაც გადავჭრით დროთა განმავლობაში. დავიძრათ, დავიწყოთ დღევანდელი დღე. ამ სიარულში თავისთავად უკვე დავიწყე машин усахელო მეგობარეს ეს სახელი კი ვიცი ახლა ამჟამად მაგრამ ამას სახელის რა სახელს დავარქვათ ამ მანქანას უკვე ხვალ გეტყვით გავმეორდები მაგრამ მე მინდა ის აღვადგინო ის ლაპარაკი რომელიც მაშინ ვილაპარაკე თავისთავად ფილი ვარ ასე თქვა ჩვენ მანქანა ჩვენივრა დადის მიუხედავად იმის ასაკისა მაგრამ ვამჩნევ რომ ეს მანქანა ეს ჩვენი უსახელო მეგობარი მაშინ უსახელო მეგობარი საკმაოდ იღბლიანი მანქანაა. ესე იგი, კი, რაღაც პრობლემები შეიქმნა, რაღაცა დაბკოლებები შეიქმნა, მაგრამ ყველაფერი იჭრება. თან იჭრება ისე, რომ დანიშნულ ადგილად და დანიშნულ მიზანს და დანიშნულ რაც დასახულია, იქ საქმე კეთდება. ამიტომ საკმაოდ დადებითად დავიმოხდეთ. თუმცა ამის დამადასტურებლად მე რა მოხდა, იცით, მეორე დღეს კიდე რაღაცა პატარა პრობლემა შეიქმნა, მაგრამ ისიც გადაიჭრება. მანქანა გამოდიდა, ამაზე მე ხვალ ვილაპარაკებ, მაგრამ მინდა აღვადგინო ის საუბარი, რაც მაშინ ინდიანას შტატში ვიყავი და ესე ტრამველებში ვიდიოდი, ასე მინდურებში და თქვენი მოგესალმება, მე როგორ მიყვარს მინდურებში და იმეებში ასეთ ტრამველებში საუბარი და ჩამოვაყალიბე აზრი და აი მინდა ახლა იქ მაშინდელი აზრი რა ვილაპარაკე ის გადმოგცეთ. და საუბარი ქონდა ჩვენი არხისა და ჩვენი მიზნის შესახებ, რაც ამ ორი თვის განმავლობაში ვიქნებით აქ ამერიკაში. ჩვენი მაყურებლები კი არიან გათვითცნობილებულები ჩვენი არხის სტილში და მიმართულებით, მაგრამ მე მაინც გავმეორდები და ახალი შემოერთებული მეგობრები, რომელიც ჩვენ არს უერთდება, მე მინდა რაღაცა ჩამოვაყალიბო ამ ჩვენი ჩამოსვლის
მიზანი და ნუ რა უნდა გავაკეთო. ორი თვის განმავლობაში მეგობრებო, ჩვენ ახლა ასე თუ ისე მაინც ზღოლის პოზიციიდან დავდივართ ამერიკაში. ვცდილობთ რაღაცა საინტერესო რაღაცეები ნახოთ, შეძლებს დაგვარათ. სამწუხაროდ ბევრს ვერ ვახერხებ. მე კი აქტიურად ვიდა რაც ისეთი შემეცნებით ისინი მოახერხოთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ახერხებ მაინც ის ძღოლის და ასეთი ცხოვრების რეჟიმის საშუალებას არ გასდეს. Ну, პირველ რიგში ჩვენი არხი, უკვე მე გონი მეორდე, რამდენჯერმე მეორდები, რომ არის პოზიტივზე დამყარებული არხი, იმიტომ რომ პრობლემების გადაჭრის დროს ზოგჯერ ბევრი უარყოფითი ემოციები და რაღაც შეგრძნებები მოდის, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს შეგრძნებები და ეს ემოციები გავაკონტროლოთ და გადავიყვანოთ დადებიჩ. წინა ვიდეოშიც ვამბობდი, რომ ჩვენ როგორ ვაკეთებ, ჯერ ცუც ვამბობთ და მერე კარგი. არა, ჯერ კარგი და მერე ცუდი. აი ყოველთვის აი მაგალითის მოვიყვანე მაშინ დადებით რის შესახებ, ხო? მაშინ როგორ ვთქვათ, ადამიანს რომ დაპატიჟებ დაბადებით დღეზე და მეორე ეუნება, იცი? იანო დაბადებით დღეზე დამპატიჟე, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მე სამსახურში უნდა წავიდე და ვერ მოვალ. ამას პირიქით უნდა თქვა. იცი, ახლა მე სამსახურში მომიწერ წასვლა, მაგრამ შემდეგში აუცილებლად ასეთ კარგ ღონისძიებაზე, ასეთ დიდ პატივისაც მე არ დაგივიწყებ და მოვალ დაბადებით დღეზე. აი ეს ესეთი მაგალითია რა, ამის თქმა მინდოდა. ჯერ ცუდი უნდა თქვა, მერე კარგი. კარგი უნდა დაამთავრო. შემთხვევა, აი მოხუცემა იციან ძალიან ხშირად. აი ახალგაზრდობაში ჯანი მქონდა, ჭკვიანი ვიყავი, თვალები ჭრიდა, გონიერი ვიყავი, ყველაფერი ჭრიდა, ყველაფერი კარგი იყო და მე ახლა რა ვქნა, რა ვქნა, მოხუცი ვარ, არ შემეძლია ფიზიკურად დაძაბუნებული ვარ. არა მეგორ ბრო, ჩვენ ასე არ უყურებ ცხოვრებას. ჭკვიანი მოხუცი, კი, დაძაბუნებულია, ახალგაზრდა არ არის, მაგრამ რას ამბობს, იცი? როგორ ამბობს? ფიზიკურად არ შემიძლია, იმდენი ჯანი არ მაქვს როგორც ახალგაზრდობაში, მაგრამ მაქვს ახალგაზრდური ჟინი, გამოცდილება და ექსპერიენსი, გამოცდილება, რომელიც ბევრჯერ სიბრძნეში გადასდეთ. ამ სიბრძნით მე გავაგრძელებ ცხოვრებას. აი ხო მიხდით რას ვამბობ რა? ამიტომ ჩვენი არხი წაესეთი სტილის იქნება. ჯერ ცუდი, მერე კარგი. ჯერ ცუდი, მერე კარგი. და არა, ჯერ კარგი და მერე ცუდი. ადგენდებარებას ნიშნობა არა, ეს ამერიკაში ვიქნებით, საქართველოსში ვიქნებით, სად ვიქნებით, ამ პრინციპს უნდა გავყვეთ. აი შეეხება ჩვენ ინტერესებს ახლა ამ ორი თვის განმავლობაში რა გეგმა გვაქვს, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ შევასრულოთ ეს გეგმა. აუცილებლად გვაქვს ანახავი. ბოდორი აიცხენებს და ძროხებს რო ხედნიან, ძალიან ბევრი აი სულ ვეძებ და ეს კოლორადოში და ესეც სტატებშია და რავი, რაღაცნაირად უნდა მოხდეთ მანდ აუცილებლად. აუცილებლად უნდა მოხდეთ. ხო, ნიაგარაზე არა ვარ დამყოფები. აი ნიაგარაზე ცოტა ძნელი მისადგომია, მაგრამ დახლო მახლოს თუ იქნებით, რაღაცა უნდა მოვახერხოთ. აუცილებლად უნდა ნახოთ ჰოლივუდი. ხო, დავდივართ ან ლოს-ანჯელესში და ჰოლივუდში ვერაფრით ვერ მოხდით რა. იქნებინი მსახიობი ან რაღაცა ლეგენდარული პიროვნება შეხვდეთ და მაგასთან ერთად შეიძლება ფოტოც გადავიღოთ. ან თუ ვიდეო გადავიღეთ, ხო მაგარია და მაგარი. ფილმებში თქვენს მეგობრებო რაღაცა იდეა თუ გაქვთ და რაღაცის ნახვა თუ გინდათ, აუცილებლად მითხარით და მე აუცილებლად შევეცდები, შეძები და გვარად. ერთი მეგობარი ყავს, რომელიც აი ყოველ ჩამოსვლაზე მეუბნება ზოოპარკი გვაჩვენე, ზოოპარკი, ზოოპარკი. აი იცით როგორ მინდა შეუსრულო ამ ჩვენ მეგობარს ეს სრული, მაგრამ სამწუხაროდ ზოოპარკები ძირთადად ქალაქებშია, დიდ ქალაქებში და ეხა ტრაილერით ყოველთვის იქ ხო ვერ მოხვდები და აუცილებლად შეძლებს და გვარად აუცილებლად მაგასაც მოახერხებ, მაგრამ პირობას ვერ გაძლევთ, მაგრამ სრული რო არის ეს ფაქტია. ძალიან აუცილებლად უნდა ნახოთ ზონა 51 სამხედრო ნაწილია, სადაც მიწის ქვეშა გვირაბებია, სადაც რაკეტები კეთდებოდა და ძალიან ბევრი ლაბორატორიული კვლევები. უცხო პლანეტელები და უცხო მოვლენები და მთელი ამბები, მთელი არ ვიცი ხა ლეგენდებია თუ ასია თუ ისია, ძალიან საინტერესო ადგილია.
და ნევადაში ხშირად გვიწევს ხოლმე ყოფნა და იქ აუცილებლად უნდა მოხვდეთ. იმედია მოხვდებით. აუცილებლად უნდა მოხვდეთ Yellowstone-ში. Yellowstone-ის შეგახსენეთ, ეს ისეთი ადგილია, სადაც ვულკანის ლავა ძალიან ახლოს არის ის ქერქთან. მეცნიერები ძახიან, რომ ახლო მომავალში თუ პატარა რაღაცა ესეთი მიდგო თუ მიუდგებიან ადამიანები ბუნებას ისე არა სასურველად საშიშროება ყოველთვის ამოფეთქო ამოვარდეს ამოფეთქოს ამ ლავამ და ნახევარი ამერიკა დაფაროს. მაგრამ სანამ ნახევარი ამერიკა დაიფარება, ჩვენ ხომ უნდა ვნახოთ ეს ადგილი, უნდა ვნახოთ. დანჯე რა ვიცი, მეგობრებო, თქვენც აი მოიფიქეთ ხო? Ну, რა თავითავად ლასვეგაში გარკვეული სურპრიზები მაქვს ლასვეგაში, ახლა ლასვეგაში ისე დავდივარ როგორც სახში, ახლა გათვისებული და შეძლებს გაგვარად რაღაცა პატარა სურპრიზებიც ამაგ და ნახოთ, ამ ესეც გვაქვს გეგმაში. ერთი რაღაცა მინდა კიდევ მეგობრებო გთხოვოთ, ხშირად მე ჩემი აზრით მე გამონახე კაი საშუალება კითხვებს ვაგროვებ ხოლმე, დასმულ კითხვებს. და მე ვთქვათ 5-10 კითხვამდე რომ დავაგროვებ, მე სიარულდეს ამ კითხვებზე პასუხს ვცემ ხოლმე და მე ძალიან გამიხარდება ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი გამოცდილება და ჩემი აზრი თუ მეგობრებს და ადამიანებს, ვინც აპირებს ამერიკაში და არა მარტო ამერიკაში, არამედ თერცხოვრებაში და ეს ჩვენი სტილი თუ გამოადგება, რა თქმა უნდა, ყოველთვის ბედნიერი ვიქნები. ფაქტურად ადამიანის ცხოვრების აზრიც ხო ეგ არის, რომ ვინმე ხა ცოტა ესე უხეშათო მომის, რა არის ესე ვიღაცა სიტყვა ვიღაცას გამოადგება, ამას მე კაი გაგებით ვიძახი, მაგრამ ზოგჯერ ფიქრობ ხოლმე კაცო, ეს ვიღაცა ის რა უხეში ფორმა, რა ვიღაცა არა ვიღაცა, ნუ პიროვნებას თუ გამოადგება ეს ჩემი პატარა ასე ვთქვათ გამოცდილებები, რა თქმა უნდა, ბედნიერი ვიქნები და წეღანას ვთქვი, რომ ფაქტურად ცხოვრების არსი ალბათ ეს არის, რომ შენ მოქმედება და შენ საქციეს შედეგი მოყვება, მიწი შედეგი, რაჯობია ამას. ერთი თხოვნა მაქვს კიდო მეგობრებო, რამდენჯერმე მეგობრები მეუნებია, რომ მოდი ლაივში ჩართ და გველაპარაკე. სამწუხაროდ მე ამას ვერ გავაკეთე და ავხსნი კიდევაც, იმიტომ რომ ლაივი ახლა ისეთი რაღაცა, შენ მიდიხარ, უცოდ კითხვებს ცემ და დარების დროს მაინც არ არის სასურველი, აქედან პოლიცია გამოწმებს, ასე თუმცა უსაფრთხოების გამოც და მე დარწმუნებული ხარ, ეხლა რაღაცა რო არასასურველი რაღაცა მოხდეს დარების დროს, არავის არ ესიამონება და ლაივი შეიძლება იყოს თაი თუ გავჩედი სადმე სტატისტიკურ მდგომარეობაში, არა დინამიურ მდგომარეობაში, მაშინ შეიძლება ეს გამოვიყენო. დანარჩენი გამოაგზავნეთ კითხვები და თქვენი კითხვების საშუალებით ჩამოყალიბდეთ და აუცილებლად გიპასუხებთ. აუცილებლად გიპასუხებთ, შეიძლება პირველ დღეს ან მეორე დღეს ვერ გიპასუხებთ, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე რომ სულ მოძრაობაში ვარ და ყოველთვის არ მაქვს იმის საშუალება რომ გავჩერდე. ამიტომ ამ ხრივ თავს ვიზღებ თქვენს მიმართ და მომიტევეთ. ხო, კიდევ ერთი რაღაცა მინდა ხოვოთ, ისე დაზგובהм გამახსენა. მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ამ ტარებაში მე ამ ვიდეოს ვიღებ ყოველგვარი მომზადებისა და ყოველგვარი წინასწარი დაწერილი ტექსტის მიხედვით და ზოგჯერ ახლა მოგესალმებით ან ორ მოახდება, ან დახტება და შეიძლება ლაპარაკი დროს აქსური ამ ფონეტიკური შეცდომა დაუშვა და ამ ფილოლოგიური ნევში, რა თქმა უნდა, მე ვფილოლოგი შეცდომები არ დაუშვა, მაგრამ მაინც ეს დაწაფული რო ხარ და ზოგჯერ ორ მოები, ზოგჯერ სიტყვა გადმოხდება, გადახდება და ესეც მომიტევეთ ეს ამბავი. ერთი ციფრი კიდევ მინდა, აი რუსული სიტყვები ზოგჯერ ხშირად ვამბობ ხოლმე რუსულ სიტყვებს, ავტომატურად მომდის ხოლმე, თუმცა ვფილოლოგ რო არ დაუშვა ბევრი რუსული სიტყვები, მაგრამ მოგესალმებით აი ძღოლურ პროფესიაში და ვთქვათ ტექნიკურ ლექსიკაში ძალიან ბევრი რუსული სიტყვები ტრიალებს და აი ასე მინდა რომ რაღაცნაირად თავი ზღიოთ თავი. ყველაფერი არის ეს ნატურაში მომზადებისა და იმის გარეშე და აქედან გამომდინარე მომიტევეთ ეს შეცდომები. ამიტომ მოვიგონე მე ეს სიტყვა ნატურა, რომ
კრიტიკას გაუძლო, რო ითქვიან. რა თქმა უნდა, სიტყვა ბუნებრივობა ჯობია, მაგრამ ნუ ზოგადად ეგა, ნუ თქვენ გაიგეთ რა, რისი თქმაც მინდა. ამოღებული მაქვს 80 ციგნი, ნუ თქვენ ხვდებით ახლა აუდიო ციგნი და თუ ამ ორ თვეში ეს 80 ციგნი გადავლახეთ, ხო ძალიან მაგარია. იცით რომ ჩვენ ბევრს დილიდან საღამომდე 6 საათიდან შეგახსენებ ჩემ გრაფიკს, რომ დგები საღაც 7-ზე, 1 საათის განმავლობაში უსმენ CNN-ს, Fox-ს, სოფლიო ინფორმაციას, რუსულათაც არის აქ რუსული ამერიკული რისები ლაპარაკობენ. მე ასე 8 საათიდან 12 საათამდე კითხულობ აუდიო ციგნებს. ეს აუცილებლად და მე 12 საათის შემდეგ გადავავლებ ხოლმე უკვე ქართულ პოლიტიკას 2-3 საათის განმავლობაში. ყველაფერს უსმენ, ფაქტიურად უსმენ ოპოზიციას, პოზიციას, ყველანაირი და მე გამომაქვს ჩემი დასკვნები, ჩემი აზრით. მე უკვე საღა 3 საათის შემდეგ ისე უბრუნდები არჩეულ ლიტერატურას. ასე 6-7 საათის შემდეგ ისე უბრუნდები წიგს. რა თქმა უნდა, ამ პერიოდულად ტელეფონზეც მეგობრებთან მაკავშირი და განსაკუთრებით მაგ დიდი კავშირი ასეთი ჩვენ ძღოლების ჯგუფი ყავს. ტრაილერი ძღოლების 20-25 კაცია გაერთიანებული და ჩეულებრივი მიმდინარე პრობლემებზე საუბრობთ, ერთმანეთს უზიარებთ ჩვენ ემოციებს, გზნობებს და ძალიან ძალიან დიდი ჯგუფი ყავს და მე გარკვეულ დროს ვეუბნები ბიჭებს, მეთქი მე 5 საათი აი მაგამდე ნუ მაწოხებ დიდო მე ციგნებს და რაღაცებს კითხულობ, მაგრამ მეც დიდი სიამოვნებით დუერცები მათ და 1000 რაღაცეზე საუბრობ. განსაკუთრებით თქვენი ცი ჩემი პოზიცია, რომ ჩემი პოზიცია რომ კი აქ უნდა იშოვო ფული და წამოიღო საქართველოში და დააბანდო, ზოგს ახლა მე მაგათაც ახლა სუ ვიძახი, ახლა აიო ნახეთ როგორი მოვლილია, ხო ძირთად ხო სოფლის მეურნეობაში დავდივარ, სოფლის მეურნეობის ტერიტორიებზე და მეც ხო კავშირი მაქვს ეს სოფლის მეურნეობასთან და მე პირადად ძალიან დიდ ფულს ავდებ ამ სოფლის მეურნეობაში და იმიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს. და რატო დავიწყე ახლა ამაზე საუბარი, იმ დღეს ლაპარაკობდით, აი სადიდება ფული, სად შეიძლება ჩადო ფული, რომ ეს ნაშრომი, ეს ნაწვალები, ეს ამდენი დღეები გატარებული აქ ემიგრაციაში და ამ ეკონომიურ ემიგრაციაში, მე ემიგრაციას არ ვამბობ, ეს არიან ეკონომიური ემიგრანტები. ამიტომ ჩემს საუბარში ემიგრანტი ცოტა სულ შეგრძნებას იწვევს, იმიტომ ემიგრანტი არის ის, ვინც სამუდამოდ მოდის საქართველოდან, ისა სამშობლოდან მოდის და აქ ცხოვრობს, რა თქმა უნდა, ყველა თვითონი ირჩევს თავის ზას. მაგრამ მე ვამბობ, რომ ეკონომიკური ემიგრანტები, ვინც დროებით არიან ჩამოსულები და ეს ფული უნდა წაიღო და დააბადონ თავისაკუთარ სამშობლოში. ხო და ვამბობთ იმ დღეს ბიჭები და ზოგმათ აი ფული უნდა ჩაიტოს თანამედროვე ტექნიკაში, ტექნოლოგიებში, ონლაინის ამბებში და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვამბობ ხოლმე, რომ კი, რა თქმა უნდა, თუ ჩაიდო და გაკაჩე ხო ძალიან კარგია, მაგრამ ისე დიდი კონკურენცია, ისე დიდი შეჯიბრია, რომ მან ცოტა კი არ ძნელია ხარ, თუ მიახსენე, რა თქმა უნდა, რა ყოველთვის მივემხრობი, მაგრამ მე ვამბობ ხოლმე, რომ არ გინდათ კაცო, წამოიღეთ ეს თქვენი ფული და დააბადეთ სოფლის მეურნეობაში. და მე ჩემი არგუმენტი მაქვს ამაში, იმიტომ რომ აი ხა დააკვირდით, აი ხა აი სოფლის მეურნეობა, აი ხა მე პირადად ჩემ გამოცდილებას გეტყვი. ეხა წელიწადში ხო არის 12 თვე. ამ სოფლის მეურნეობაში თუ შენ წესრიგად გააკეთე ყველაფერი, არჩე დიდი, აი რო გადააბა ერთმანეთში, ხო? ერთი კვირა, ორი კვირა, გამოდი 3-4 თვე მუშაობ წელიწადში. აი მოდი ეხა დავთვალოთ. ზამთარში ხო არაფერს არ აკეთებ, იმიტომ ზამთარია და ცივა. ნუ გაზაფხულზე აუცილებლად იქნება სამუშაოები, გასულა, შეცამლა, დაბარვა, ეს ყველაფერი აუცილებელია, მაგრამ ეს გზერდება 2-3 კვირა, ხო? მე ზაფხულში შეცამლა, სასუქების დაყრა და მე მოდის შემოდგომა, რომ მოსავალი მოიღო, ამოიღო. მაგრამ ის უნდა გააკეთო, რაც საჭიროა. გამიგეთ და
თუ ნატურალურია და კარგი პროდუქცია გამოვიდა, პრობლემა არ არის, ისე გეყიდება. დაჟე ისე გეყიდება, რომ თვითონ ვაჭრები მოდიან და ადგილზევე მიაქვს ყველაფერი. ერთადერთი სოფლის მეურნეობაში ის არის ცუდი, რომ ამიტომ შეიძლება ასეთქვა მოვიდეს რაღაცა გრიგალი და დაგიზიანოს ეს შენი მოსავალი, მაგრამ ამის გამოსავალიც არის დაზღვევა. კი, შეიძლება პირველ წელს, მეორე წელს ცოტა ძნელია, თანხა რო არ გაგდა დააზღვიო, მაგრამ ამართლებს, იმიტომ რომ ეს სისტემა დაზღვევის შეიძლება, ხო მე ვიცი, საქართველოში აქ ხო ყველაფერი დაზღვეულია თავისთავად, მაგრამ საქართველოშიც უკვე ბანკები მუშაობენ ისე, რომ თუ მოსავალი წაგივიდა და რა ქვია, გაგიფუჭდა, დაზღვევა გინაზღაურებს და ყოველ შემთხვევაში ზარარში არ მიდიხარ, შეიძლება ცოტა მოგებაც ნახო. ამიტომ ცუდი არ არის და თუ ტექნიკა მიახმარე და კი, რა თქმა უნდა, ხა სოფლის მეურნეობაში ზოგჯერ ფიზიკური მუშაობაც გიწევს, მაგრამ ფლატ ისეაც არა რა, როგორც ნერვიულობა სხვა ტექნიკა. ხა ყოველ შემთხვევაში როგორც სამსახურში დილით რომ მიდიხარ 6 საათზე და ლამდე 9-მდე იქახარ, ყოველ დღე არ გიწევს და ამიტომ აქედან გამომდინარე ძალიან მაგარი ბიზნესია. ვითუმეტეს ეხა ჭამა და სმა, ანუ ყველას უნდა და თუ კაი პროდუქცია, რაჯობია მაგას. ამიტომ მე ყოველთვის ეს უკვე ჩემი სუბიექტური აზრია, ობიექტური არ ვიქნები, ყოველთვის ყველას მოუწოდებ იმათ, ვინც ფულს შოულობენ აქ საზოგადოებრივ, აუცილებლად უნდა წამოვიდნენ საქართველოში და დააბანდონ ჩვენ სოფლის მეურნეობაში. დააბანდონ არა მარტო იმიტომ, რომ წინ წახვიდე, არამედ მოდი რა სათქმელს დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და კომოკომიტეის ნამდვილად არ ვარ, მაგრამ სულამ მინდა და სულამ სიამოვნებს ვიღაზე ინდუსები, ჩინელები და პაკისტანელები და სხვა ჯიშის ხალხი მოდის და ჩვენ ქართულ მიწაზე აწარმოებენ ბიზნესს და ვერ გავიგე ღმერთმა რაც მოგცა შენია და სხვასაც ძლევა, ეს ცოტა ძალიან მაგიზიანებს ა მე, ნუ ან სიამოვნებს და ალბათ ბევრის დამეთანხმებით, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დაუშვათ. ჯერ ავარ, პატარები ვარ და სხვა თუ ახერხებს ამ ჩვენ დალოცულ მიწაზე რაღაცის გაკეთებას, შენ სადაც დაიბადე, გაიზარდე და სადაც ფესვები გაქვს, იმა რატო ვერ უნდა გააკეთოს. იმა კი არა, უბრალოდ ჩვენ რატო ვერ უნდა გავაკეთოთ, რომელიც არ ვიცი. ანუ აი ესეთი საუბრები მქონდა მეგობრებო ამ წინა ვიდეოში. აუ შეტევიდან აღვადგინე, მაინც ორიგინალი ვერ აღდგება, მაგრამ რას იზავ ჩვენ ისე ისე იმას უბრუნდებით, რომ ჩვენ მებრძოლი ხალხი ვართ, ძალიან ბევრი რაღაცა ხდება ცუდი, მაგრამ ჩვენ არ ვეშვებით. ესეც ყველაფერი ხდება ნატურაში, ყველაფერი ხდება ბუნებრივად და ბუნებრივად უნდა გადავლახოთ ეს ყველაფერი. ხება ჩვენ უსახელო მეგობარს უკვე ხვალ დავასახელებ, ნუ მაშინ მე წინა ვიდეო, ერთ-ერთი ვიდეო რომელიც დავკარგეთ, იქ ქონდა დასახელებული და იმ სიუჟეტსაც აღვადგენ აი შემდეგ ვიდეოში. აი როგორ გამომივა ნახოთ. ყოველ შემთხვევაში შევესწრებ. აი ესეთი პროგრამა დავსახეთ ჩემო მეგობრებო, ჩვენი აქ ყოფნისა და იმედია და გამომივა და ყველაფერი კარგად იქნება. კარგი დაბა. მომავალ საინტერესო ვიდეოებამდე. უბრალოდ ყვალამ.